검사 빈나 아가씨 아껴지 길이 메레 아가씨 시험에 못가자 때문에 쪽으로 소리도 담으면 이제 메레 이기전 나다우시 메레 고쳐시 안 되니까 내가 고쳐시 토트 못쓸리라 이 버듬이 사가자르시 만카나 누가 이 만카나 심지나 스포츠 말다고 이 만카나 고자고 Ты машина варта, мзина сра, варту ме вара. Давди ворчели хамби, хана, хам ботлебзе, хана, проводлебзе, хан имазе, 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 да, вабареб, да, агарис. Без там тали нагада цули, я им куцухелес, титеби му меклина, миту метес, куза уза зелит. Имак адиела мак, мана, марту адиела яски швелит. Хан цэцхмантэп, гамбэ, хан арвантэп. Мёгэ агарапэзэрэ такэлу, агарапэзэрэ такэлу. Кацэлу кучашэ дарчэ, бэтмэн кагатэ цэц. Иман агарапэрэ нан такэлус. Наравэц. Гамис гасатэвэй аракс гэласац, ісу кэцлэбия кучашэ цхаурапс. Мара гуяшэ сахлэм гонда гаугэйдэ. Гамэр тамэлэ цвэлэшэ, масвэрэ цвэлэшэ. Ხუთიდან იქნება ქუჩაში რომ ცხოვრობდა. ოთლებზე დავდიო არ მაგროებ ახლა ახან გამეს როგორ ვარდე დავდივარ ხან ვაგზალზე ვარ სადგურზე იქნე ვაწევ გამეს 12 საათამდე მე გავალ კიდო არცა ხან კაჭკაზ გავაგორებ და რაც ამაზე იმაშო ხან კაჭკაზზე ვარ და რა ვიცი გელასა და ვეფხვიას მსგავსად წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიასთან არსებულ საპატრიარქოს მოწყალების სახლში ცხელი საჭმლის მისაღებად დღეში რამდენიმე ასეული სოციალურად დაუცველი და ქუჩაში მცხოვრები ადამიანი მიდის. ქალბატონი ლია 67 წლისაა, ის უკვე 17 წელია ქუჩაში ცხოვრობს. Амбупс რომ შვილის ციხიდან რამდენჯერმე დასახსნელად მთელი ქონების, მათ შორის საცხოვრებლის გაყიდვაც დასჭირდა. გიორგი ახლაც ციხეში ზის. ჩემი შვილი რომ დაიჭირეს, იქიდან ცხოვრობ ქუჩაში. მე ვზივარ მოწყალებაზე, ლესელიძის ქუჩაზე. და იქ თუ მე რაღაცას მომარცხებს ამ ცენს, რა თქმა უნდა, დახმარებას თხოვ. და ვიღაღეს. სასადილო საქმეს ვერ ამჭამ. ამათავარ მე, არ შემიძლია. წამლებს სვავ. ნაღვილა მაწუხებს შვილო, ვიდნი მткиვა, პელით მაწუხებს. უსახლკარუების პრობლემა სახალხო დამცველის როგორც 2009 და 2010 წლების ასევე 2011 წლის ანგარიშშიც მოხდა თუმცა წლების განმავლობაში პრობლემა კვლავ მოუგვარებელი დარჩა მაგ კუთხით ვერ გეტყვით რომ სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა განსაკუთრებით მე გულისხმობ ბოლო 2-3 წელიწადს თქვენ ნახავდით რომ სახალხო დამცველს კვლავ უწევს იმ საკითხებზე საუბარი მოთ ეს ვთქვათ როგორც ტექნიკურზე, ასევე ზოგადად სხვა ობიექტურ გარემოებებზე, რომლებიც რეალურად ქმნის ამ პრობლემას. ქვეყანაში უსახლკარუებისთვის არც თავშესაფრები არსებობს. თავშესაფარში გადასულა უნდა ამირან გარდაბნიშვილს. ახლა თავისუფლების მოედანზე მიწისქვეშა გადასასვლელში ცხოვრობს. მშობლების გარდაცვალების შემდეგ სახლი გაყიდა და ბიზნესი წამოიწყო. გამოვიდა ბიზნესიდან. და პროდუქტი და ზამთრის პერიოდი იყო და გამიფიცა. და აღარ ვიყიდე მე დავჩი ის. ალე ნაკერები დიდ ხანს ვარ კიდე რაც მოყვება ვერ მოაგროვე ახლა პატარა დამჭაფულ და იგი მე ხარ ბოლოს ქირის ფულსაც ვეღარი ხდიდა და ერთი წლის წინ ქუჩაში აღმოჩნდა თუ სამუშაოს მომიძებს და მომინახავს მაგე რაღაც ჩემშიშაც კაი იქნება ო საჭმელიც ხო რაღაცა საჭმელი და ფულ დახმარება მომიძებს მიწისქვეშა გადასასვლელს თავი ყინვების გამო შეაფარა. 2012 წლის ზამთარში უჩვეულოდ ციოდა. ტემპერატურა მინუს 10 გრადუსზე ქვემოთ დაეცა. ყინვების შედეგად მტკვარი და თბილისი სხვაც გაიყინა. ეგაც რომ მაგის მეტი რა არის, სავსეა. რამდენი გეიყინა. აგერ 2 წელს უკან 2 ადამიანი გეიყინა. ვაგზალზე.
დამწრობის ცენტრში პირველად მოყინული ადამიანი ჯერ კიდევ ახალწლამდე შეიყვანეს. წელს სამწუხაროდ სტატისტიკა მოყინვასთან და გადაციებასთან დაკავშირებით მოიმატა ესეთმა პაციენტებმა. სულ სტაციონარში გავატანეთ 18 პაციენტი, ანუ 18 პაციენტს დაჭირდა კლინიკაში მკურნალობის ჩატარება, ყავდა 40 პაციენტი, რომელსაც დაჭირდათ ამბულატორული შეხვებზე სიარული. ამ 18 პაციენტს და სამწუხაროდ 10 პაციენტს დაჭირდა ქირურგიული ჩარევა, სხეულის გარკვეული ნაწილების ძირითად ტერფების თითების ამპუტაცია. სხეულის საერთო გადაციება და მოყინულობა პირდაპირ კავშირშია სოციალურ ფენასთან. ძირითადი ნაწილი მათი იყო უსახკაროები, როგორცაც ვთქვათ, მოყინვა და გადაცება მიიღეს ღამით ქუჩაში ყოფნის შედეგად. ნაციონალური არხები კი მხოლოდ ყინვებისგან უცხოეთში შექმნილ მძიმე მდგომარეობაზე საუბრობდნენ და საქართველოში მომხდარ ფაქტებს არაშუქებდნენ. ყინვების გამო ბულგარეთში უკვე 36 ადამიანია დაღუპული. მთლიანობაში კი ევროპის მასშტაბით გარდაცვლილთა რიცხვა 360-ს მიაღწია. ყინვა ევროპასა და აზიაში ბოლო ერთი კვირის განმავლობაში რეკორდული ყინვის გამო 200-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. ასობით ადამიანი ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება. ყველაზე მძიმე ვითარება უკრაინაში, აქ 100-ზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა. უჩვეულოდ დაბალი ტემპერატურა იაპონიაში, სადაც 50 ადამიანი დაიღუპა, უამინდობა ამერიკაშიც. თუმცა ინტერნეტ მედიასა და სოციალურ ქსელებში უსახლკაროების შესახებ საუბარი აქტიურად მიმდინარეობდა და მოქალაქეები მათთვის თავშესაფრების გახსნას ითხოვდნენ. 11 თებერვალს თბილისში ყინვისაგან ორი ადამიანი დაიღუპა. ფაქტი გახმაურდა და მერიაც თემით სწორედ ამის შემდეგ დაინტერესდა. სამტრის მიწურულს 13 თებერვალს თბილისის მერის გიგი უგულავას ახალი ინიციატივის შესახებ გახდა ცნობილი. უსახლკარო ადამიანებისთვის სხვადასხვა უბნებში მდებარე ხუთ უფასო სასადილოში დროებითი თავშესაფრები გაიხსნა, სადაც უსახლკაროებს ღამის გათევა და ცხელი კერძის მიღება შეეძლოთ. მერიის პროგრამა ადამიანებს ყინვის შედეგად ჯანმრთელობასთან დაკავშირებით შექმნილი პრობლემების ხარჯებსაც უფინანსებდა. დღეს დილი თქონდა მერიაში თათფირი და მივიღეთ ისეთი გადაწყვეტილება, რომ თბილისის ყველა რაიონის მიხედვით ერთი უფასო სასადილო ეს ფორს მაჟორული წესით ტრანსფორმირდება და გარდა სასადილოსა მას თავშესაფრის ფუნქცია ექნება. გამგებლებმა მიიღეს შესაბამისი დავალება და ესეთი მისამართები გამოცხადდება. ამოცანა არის, რომ არც ერთ ადამიანს თბილისში ამ სიცივეში და ამ ცივ დღეებში არ ქონდეს იმის პრობლემა, რომ თავშესაფრის ელემენტარული თავშესაფრის და ცხელი სადილის გარეშე დარჩეს. თავშესაფრებს გახსნიდან ორი დღის შემდეგ მივაკითხეთ. წერეთელზე მდებარე თავშესაფარში უსახლკაროებისთვის ცალკე ოთახიც არ იყო გამოყოფილი. იქ საკვების მისაღებად მისული სოციალურად დაუცველი ადამიანები და უსახლკაროები ერთ ოთახში იყვნენ. მოდიოდნენ და ბევრი მოვიდა გუშინ და გუშინ წინ, მაგრამ ღამე დარჩენა მოისურვა მხოლოდ სამმა. ესე იგი, ერთი იყო ძალიან მძიმე მდგომარეობაში, მოიყვანა ეტყობა ქუჩიდან სასტრაფომ, რომელიც ვერ დგებოდა და ძალიან ცუდის მდგომარეობა ჰქონდა და მოვიყვანეთ დღეს სასტრაფო და გადავიყვანეთ სავანტყოფოში, ქალბატონი იყო სადღაც 70 წლამდე. ეს მამაკაცი დარჩა და ცხელი კერძი მიირთვა დილით და ხა ძინავს და ერთმა მიირთვა დილით და გავიდა და თქვა რომ მოვალ. გლდანში განთავსებული თავშესაფარი ერთი პატარა ოთახისა და ოთხი საწოლისაგან შედგებოდა. ჯერჯერობით ყავს ერთი 91 წლის მოხუცებული შოთა კიმერიძე, რომელიც ცხოვრობდა გაუსაძლის პირობებში ავტოფარეხში. მოიყვანეს და ჩვენი მომსახურებით კმაყოფილი. და ვინ მოიყვანა? მოიყვანა გამგეობამ. იმავე თავშესაფარს 10 დღის შემდეგაც მივაკითხეთ, როგორც მისმა წარმომადგენელმა გვითხრა, იქ სამი ადამიანი ცხოვრობდა. რადგან სამივე მამაკაცი იყო, ოთახი კი ერთი თავშესაფარში უსახლკარო ქალებს ვერ იღებდნენ. თავშესაფრის წარმომადგენელმა ინტერვიუზე უარი გვითხრა და ფარულად ჩავწერეთ. თქვენ არ აქვს სულები და ამ კასეთთან ერთი ოთახი რა არის? ანუ ერთი ოთახი და იმის მამა. ალბათ, არ ვიცი, მაგრამ თქვენი ჩვენს ოთახი არ არის. მე მგონი სულები საერთოდ არ გარდაჩენის. გარეთ უჩევი. უჩევი. რაფიკა ავდიშევი მერიის ინიციატივის შემდეგაც ქუჩაში ვნახეთ. ამბობს, რომ 13 შვილი ჰყავდა. სახლის შვილებმა გაუყიდეს და დღეს მათი ადგილსამყოფელიც არ იცის. მერიის თავშესაფრების შესახებ ჩვენგან გაიგო. აი 6 წელიწადი რო აი ეს დაერბა, ტელევიზორი არ მაქვს, უკი არ მაქვს აიპედი და ფაინარა გავიგო. გულასმა მე რა ვიცი შვილი ეხლა. 6 წელიწადი ქუჩა დავდივარ და ტელევიზორს არ უყურებ, რადიოს არ უსმენ არაფერს. აბა რანაირად გავიგო. რო შემოთენ ხო წავალ და აბა
ვისთან წავიდე რა ვიცი. ვის შევჩილო, ვისთან მივიდე ქალბატონო. აი კუჩაში გვიდივარ და რა ვიცი, ვისთან მივიდე, ვინ ვირას მეტყვის. მერიაში აცხადებდნენ, რომ პროგრამა მანამ გაგრძელდებოდა, სანამ ყინვები იქნებოდა. მარტის შუარი ცხვებში მერიის ცხელ ხაზზე გვითხრეს, რომ პროგრამა უკვე დასრულებული იყო. წერეთელზე უსახკაროთა ყოფილ თავშესაფარში კი გვიმტკიცებდნენ, რომ იქ მყოფებმა თავშესაფრები თავიანთი სურვილით დატოვეს. თუ უსახკაროები იყვნენ, ალბათ აქვთ რაღაცა ღამის გასათები, რადგან ჩვენთან აღარ მოპრონდნენ. უმეტესობა მაინც რაიონიდან იყვნენ და ეტყობა უჭირდათ ამ თოვლში და ცუდამენში გადაადგილება და ეტყობა დაუბრუნდნენ თავის სახლს. მისგან განსხვავებით ვაკე საბურთალოს რაიონში გახსნილ თავშესაფარში გვითხრეს, რომ პროგრამა დასრულდა. ქალბატონმა, რომელმაც თავშესაფრის წარმომადგენლის სახელით გველაპარაკა, ინტერვიუზე უარი გვითხრა, ამიტომ მისი ფარულად ჩაწერა მოგვიწია. დამთავრდა, ეს იყო ის განსაზღვრო პირველამდე რა. და ხალხი წავიდა. სადაც იყვნენ ქუჩაში. ეგეთი იყო გადასარევი, გაყინულები მოვიდნენ და გაუშვით ის ჯამთელები. მიუხედავად მერიის პრესამსახურის არაერთი დაპირებისა, მერიის სოციალური მომსახურებისა და კულტურის საქალაქო სამსახურის უფროსთან, მამუკა ქაცარავასთან ინტერვიუ არ შედგა. მერიის მიერ უსახლკაროებთან დაკავშირებით განხორციელებული ღონისძიებებისა და პროგრამების შესახებ ჩვენ დეტალური ინფორმაციაც გამოვითხოვეთ. მერიიდან კი მხოლოდ ის მოგწერეს, რომ უსახლკარო ადამიანებისთვის ახორციელებენ პროექტს სოციალური საცხოვრისი კეთილგანწყობილ გარემოში. პროგრამის ფარგლებში დონორების დახმარებით 2009 წელს ორსართულიანი 28-ბინიანი კოტეჯი ააშენეს ვარკეთილში. ბინებში 16 დევნილი და 12 ადგილობრივი ოჯახი შესახლდა, ხოლო 2010 წელს 24-ბინიანი კოტეჯი აშენდა, რომელშიც 24 ოჯახი შესახლდა. მერიის წერილით ირკვევა, რომ უახლოეს მომავალში 2-3-სართულიანი შენობის აშენებაც იგეგმება. სახალხო დამცველის თქმით, ამ პროგრამით პრობლემის მოგვარება შეუძლებელია. ის სოციალური საცხოვრისი, რომელიც ჩნდება, როგორც წესი, შვეიცარიის მთავრობის დაფინანსებით, არის, რა თქმა უნდა, არასაკმარისი და მხოლოდ ძალიან მცირე რაოდენობის დაკმაყოფილება ხერხდება ამის საშუალებით. ასევე საბინო ფონდი ფაქტიურად აღარ არსებობს, შესაბამისად ძალიან მწირია რეალური დახმარება, რომელიც შეიძლება ამ პირებმა მიიღონ. 2012 წლის 1 თებერვალს ინტერნეტ პორტალ ნეტგაზეთთან საუბრისას მამუკა ქაცარავა აღნიშნა, რომ მათ მიერ აშენებულ ბინებში ხვდებიან უსახლკაროები, ანუ ადამიანები, რომლებიც ჩვეულებრივი, ნორმალური ცხოვრების წესით ცხოვრობდნენ და გარკვეული პირობების გამო ბინა დაკარგეს. მამუკა ქაცარავას თქმით, მათთან 4000-მდე უსახლკარო ადამიანის განაცხადია შესული და აქედან ჯერ მხოლოდ 54 დაკმაყოფილდა. თუმცა უსახლკაროებში ის ცალკე გამოყოფს ბომჟებს, ადამიანები, რომელთა ცხოვრების წესი არის ქუჩა, რომელთა მიმართაც სახელმწიფოს პოლიტიკა ჯერ არ შეუმუშავებია და ეგრეთ წოდებულ ბომჟებთან მიმართებაში სისტემურ მიდგომაზე ფიქრი ახლა დაიწყო. ადგილობრივი კანონმდებლობითაც და ასევე მთელი რიგი საერთაშორისო ნორმებით ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, გარკვეული ვალდებულება გააჩნია უზრუნველყოს პირები ადეკვატური საცხოვრებლად. ამ შემთხვევაში მე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მოვიშველებ გაეროს საერთაშორისო პაქტს, რომელიც იცავს პირის ეკონომიურ, სოციალურ და კულტურულ უფლებებს, და რა თქმა უნდა, ასევე საქართველოს ადგილობრივ კანონმდებლობას, რომელთაც გარკვეული ვალდებულებებია გაწერა. რა თქმა უნდა, ხა იმათთვის, ვისაც სახლკარი არ აქვს, სოციალური დახმარების მიღებაც შეუძლებელია. კანონმდებლობის მიხედვით სოციალურმა მუშაკმა საცხოვრებელი უნდა შეაფასოს და შემდეგ გადაწყვიტოს, ეკუთვნის თუ არა ოჯახს სოციალური დახმარება. კანონი არ ითვალისწინებს შემთხვევას, როგორ უნდა მიიღო დახმარება, თუ ქუჩაში ცხოვრობ. ქუჩაში მცხოვრები ადამიანების უმეტესობამ ისიც არ იცის, ვის მიმართოს. სახელმწიფო დახმარება საერთოდ არაფერია. ოდესა გითხოვიათ, ანუ ან მისულ ხათან რაღაცა? არა, არ მისულ, მისყიდან ალბათ არ მისულ. ხორობაზე ან დახმარება, ანუ არ მითხოვ. სახელმწიფოსგან არანაირ დახმარებას არც მიწისქვეშა გადასასვლელში მცხოვრები ამირან გარდაბნიშვილი იღებს. ის რეგიონებიდან ჩამოსულ ხალხს ტვირთის გადაზიდვაში ეხმარება და თავს ამით ირჩენს. დახმარება არ არის, სად უნდა წავიდე, სად ვის უნდა მივაკითხო ამით და თვითონ არ უნდა მოვიდე, რომ მიჭირდა. იცის რომ მიჭირდა. ბერო უკვე აქ ან მერიაში ან სადმე საერთოდ თურ სამი არის ვიმზე ზედოთ. იმასო მეტალკურებ მე გამოტო, აი ერთი დღე, ორი დღე, სამი დღეა, ოთხი დღეა. რაღაცა ძავეხმარები და რაღაცას ზას მოუნახავს საერთოდ. აფინას უშოვი და რაღაცა. ანუ რაღაცა ძავეხმარებულა და თვითონ ოიქებოდა, რომ არ იმასო.
ხამე სიცივეში რომ გადაძიოდა. აი ესენი ვინ არის? მე მეაზე არა ვარ შეგვიძლია. ეს საიდან არის? ჩემ ცხოვრებაში რა წყურობ ერთი რამე არ მაქვს პარული წერ. ვაშლი რომაკის არ მაქვს პარული ვაშლი. რაფიკა ავდიშევი ნანგრევებში ცხოვრობს. აი ნანგრევებში ცხოვრობ რა ხან პადეზებში ხან რააცა ეს მათხოვობდა რააცა პატარა ფული ვაკეთებ რა ხან სიგარეტი ვაჩვენ რააცა და აი წიდი და მე ფულს ვაკეთებ იმითა რა ამბობს რომ სოციალური დახმარებით მხოლოდ პოლისი მისცეს და ფულად დახმარებას ვერ იღებს მაღალი ფულები მომცეს რა და მე უხარი ამ ანგრევში არც მათი ვარი მაქვს არც უკი რა რა დიდი ქულა მომაძლებს ვერ გავიჩი დიდი ქულა მომწეს ყველაფერში მე რა ვიცი არც მიხრე საწავიდე ვისთან მივიდე არაფერი არ ვიცი ხანდან აი ესე გვდივა რა არ ვიცი რა რა გავაკეთო ვისთან მივიდე რა რა სოც დახმარება რა ის არაფერი არ ვიცი ხელისუფლება მისიც არიცის ქვეყანაში რამდენი უსახლკარო ადამიანია. სახალხო დამცველი თავის ანგარიშებში უსახლკაროთა ერთიანი რეესტრის წარმოების საკითხს უკვე 3 წელია სვამს. კანონის თანახმად ეს სოციალური მომსახურების სააგენტოს პრეროგატივაა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს შესაბამის უწყებებს უფრო ნათლად დაანახებდა პრობლემას და უფრო გავადვილებდა სამოქმედო გეგმის შემუშავებას ამ ადამიანებთან მიმართებაში. მე ვფიქრობ, რომ ამ რეესტრის წარმოება არანაირ დიდ პრობლემას არ წარმოადგენს და ეს არ არის რაღაც უსაშველო თანხებთან დაკავშირებული, უბრალოდ ამისთვის უნდა არსებობდეს ნება და ნება იმისთვის, რომ მოაგვარო არსებული პრობლემა. სოციალური დახმარების შესახებ კანონის მიხედვით უსახლკაროები ადგილობრივმა თვითმმართველობებმა თავშესაფრებით უნდა უზრუნველყონ. რიგ ბიუჯეტებში ადგილობრივში გათვალისწინებულია აბსურდული თანხები, როგორც არის მაგალითად 16000 ლარი და ასე შემდეგ, რაც რეალურად არავის დაკმაყოფილებას არ ეყოფა. თუმცა თვალის დახუჭვა იმაზე, რომ ეს პრობლემა რეალურად არსებობს, არის ძალიან დიდი შეცდომა, ვინაიდან იგივე სტატისტიკა, რომელიც ახალხო დამცველს აქვს, მიუთითებს, რომ რამდენიმე ათეული პირი მუდმივად ადგილობრივ დონეზე მოითხოვს თავშესაფრის გამოყოფას და მათი რაოდენობა ჯამურად, რა თქმა უნდა, არის საკმაოდ დიდი. 54 წლის ქეთო ქარქუზაევს ნანგრევებში მწოლი არეს მივაგენით. ქმარმა მიატოვა. ერთი ვაჟი აგვისტოს ომში, ხოლო მეორე რუსეთში ავტოავარიაში დაიღუპა. მისი ოცნება თავშესაფარში მოხვედრა და გამოჯანმრთელებაა, რომ რუსეთში წავიდეს და თავისი შვილი საქართველოში გადმოასვენოს. აქ ქალბა მომიყვანა ერთგანქუჩ, ბახში მეძინა, პუშკინის ბახში მეძინა, სახლი რო არ ქონდა, ქუჩაში მეძინა და წვიმაში რო გავცივდი, სადაც სახსრების რევმატოლოგიური ვარ და თავშესაფარში ვერ მივიღეს, პენსია რო არა მაქვს, ვერ მივიღეს, მიუმართე იქ. რატო არ მიიღეს? პენსია რო არა გაქვს, ვერ მიიღებთო. მას ნანგრევებში მცხოვრები მეზობელივით სიკვდილის ეშინია. ანატოლი სტარისკი ცხოვრობდა ერთი მოხუცებული კაცი. აგერ გვერდზე მიგრეული არის, ერთი 4 დღის საყვანილი ყავთ. მოვლელი რო აღარავი ყავდა, მშიერი მოკვდა. და ამ კატამ ყურები და ცხვირი და თითები მოაჭამა. ქეთო ქარგუზაევი რამდენიმე დღის შემდეგ კათარზისში აღმოაჩინეთ. და ერთი კვირავი ყავი მშიერი. უკვე ვეღარ ვგებოდი, თაბრმე ხვებოდა, თვალები მიმნელდებოდა. მე თი შელებ რამე და ხო არ კვდები, თქო ნელ-ნელა გამოვედი კარებამდე და თაბრდამე ხვა დავარდი. კათარზისში პატრულმა მოიყვანა. მიუხედავად იმისა, რომ კათარზისი მსგავსი კატეგორიის ადამიანებისთვის არაა განკუთვნილი, სიცივეში უპატრონოდ დარჩენილი ქალი შეეცოდათ და დროებით შეიფარეს. ოღონდ ქუჩაში არ მოკვდედა. წავალო ბოიმაში თავშესაფარში ხონდ ქუჩაში არ მოვდე ბომჟესავით ბოლოს ქეთო ქარგუზაევმა მერიის მიერ გაკეთებული ერთ-ერთი დროებითი თავშესაფრიდან დაგვირეკა თავშესაფრის დახურვის შემდეგ კი მისი კვალი დაუკარგეთ და ის ქუჩაში დარჩენილ ადამიანთა რიცხვს შეუერთდა ზამთარი სიცივე